საუბრებთ სამეცნიერო ფანტასტიკაზე. კინოში ჩვენი გადაცემის დასკვნითი მონაკვეთის სტუმარი გახლავთ ფილოლოგიის დოქტორი და კინოს მკვლევარი ლევან გელაშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით მოგზაურობისთვის. სამეცნიერო ფანტასტიკა კინო ხელოვნებაში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მიმართულებაა და რაც დრო გადის სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება და მოდით პირველ რიგში ვთქვათ აი ამ პოპულარობის განმაპირობებელი მიზეზი. გარდა იმისა, რომ ვიზუალიზაცია საინტერესო არის რეჟისორისთვისაც, მაყურებლისთვისაც. ზოგადად კინოფანტასტიკის პოპულარობას განაპირობებს თვითონ ჩემი აზრით კინოს პოპულარობაც. როდესაც კინო დაიბადა, თვითონ ეგ ფაქტი იყო უკვე ფანტასტიკა რა, ეს სიმონიერების მატარებლის შემოსვლა. ანუ დიდ გაოცებას იწვევდა ხალხში და გაკვირვებას მოძრავი გამოსახულების ეკრანზე ნახვა. დამოუდროულად კინო მუდამ ახლდებოდა რა, მის განვითარება ტექნოლოგიებზეა დამოკიდებული, ეს ერთი მხარე. მეორე ის იყო, რომ ნუ ყველა ეპოქა სახელოვნებო რომელიმე სახელოვნებო დარგის აქცენტირების კუთხით გამოირჩევა ხოლმე, ნუ არის ქანდაკებით გატაცება ფერწერით. მე 20 საუკუნე ნამდვილად ეს იყო კინოს საუკუნე, ანუ კინოცენტრიზმის პროცესის საუკუნე, იქ დიქტატორული რეჟიმები თავის პროპაგანდისტვის იყენებდნენ და კინო იყო ისეთი მოვლენა, რომელსაც არ სჭირდებოდა წერა-კითხვა ან ინტელექტუალური განათლება, დიდი პატარა მოხუცი ახალგაზრდა ყველა შეეძლო ის გაეკო. ეს ერთი ფაქტორი იყო და კინოს დაბადებისთანავე სამეცნიერო ფანტასტიკის ელემენტები და ეს ჟანრი მაშინვე გაჩნდა ჟორჟ მელიესის ეშმაკის სასახლე 1896 წელს, 1902 წელს უკვე მთვარეზე მოგზაურობა, რომელიც რა თქმა უნდა იყო უხმო, იყო მოკლე 15 წუთიანი პაროდიული და ეს ცნობილი ეკრანიზაცია, მაგრამ ეს ჟანრი მაინც და მანამდე უფრო ლუმიერებისა ეს ცნობილი სოცა ცოცხალ ხორსდებენ და შემდეგ სოცისებად და იმათ გამოდის და იქიდან უკვე გერმანულ კინოში უხმო კინოს პერიოდში კარგად განვითარდა ეს მიმართულება, მაგრამ მთავარი ძირითადი გამპირობა ბებელი პოპულარობისა სწორედ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეგ იყო, რომ ვიზუალიზაცია იყო ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეს პოლონელი ფილოსოფოს ეს ინგარდენი ამბობს, რომ ტექსტის კითხვის დროს კონკრეტიზაციის და ფანტაზიის გამოხმობა ხდება კითხულში, ანუ ფანტაზიის გამოღვიძება, ფანტაზიის ჩართულობა ხდება ტექსტის საქმის მომენტში. მაგალითად შექსპირი არ წერს ჰამლეტს რაფერის თმა ქონდა ან თვალები, მაგრამ კითხული ამას წარმოიდგენს, ხომ? და ეს კონკრეტიზაცია საგნე ხშირად 1-2 შტრიხით არის მწერლის მიერ გამპირობებული და დანარჩენი მკითხველზე მოდის, რა თავარი ეს ენის ნიუანსი აზროვნებასა და აზრის გამოხატვას შორის ჩართულია ეს ძალიან მნიშვნელოვანი აზრი, ეს ენის ნიუანსი. და კინოში ფანტაზია შეზღუდულია, იქ ფანტაზიის გამოხმობა სულ სხვა სიბრტყეში ხდება. ყველთელი დატვირთვა მოდის სწორედ აი ამ კონკრეტიზაციაზე, რომელიცაც უნდა რეჟისორმა წარმოიდგინოს თავის ხატრული ხედვა რა როგორ იქნება, ხო, თქვა სამეცნიერო ფანტასტიკაში ნაწინასწარმეტყველები თითქმის ყველაფერი, რა ჩვენს გარშემო ინტერნეტი, ტანკები, ყურსასმენების აკრედიტო ბარათები, ესკალატორი, მთვარეზე გაფრენა, ეს ყველაფერი რომელიღაც ამ წელს ნაწარმოებში ხდება და შემდეგ მართლა განხორციელდა, ხო? როდესაც ფილმს იღებს რეჟისორი, აი ეს ყველაფერი უნდა ვიზუალურად აჩვენოს. და აი ეს უკვე ძალიან ასე ვთქვათ, მთავარი კოზირი და მთავარი ასე ვთქვათ, გამპირობებელი არის პოპულარობისა, იმიტომ რომ ეს ვიზუალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანი, თუ რა უფრო საინტერესო იქნება ეს გრაფიკული მიგნება და ამ ყველაფრის ჩვენება, ერთი ისე რომ წერალი წერს და მკითხველი წარმოიდგენს, რა თქმა უნდა, ხო? ეს ცნობილი ასე ვთქვათ, კომუნიკაცია მკითხველსა და ავტორს შორის, მაგრამ ფილმში აი ეს ყველაფერი უნდა ნაჩვენები იქნას. იქ უკვე აღარ შევძლებთ, რომ რაღაცა დავმალოთ. ამიტომ ეს პოპულარობის ძალიან დიდი მასშტაბი გამპირობებული იყო ამითი და მეორე ფაქტორი, შემდეგი ფაქტორი კიდევ ალბათ ის არის, რომ 60-იან წლებში კოსმოსის ათვისება ძალიან აქტიური და დიდი ტემპებით წავიდა, ტექნოლოგიური განვითარება მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და აი ამ პერიოდში ხდება აფეთქება რა. ისედაც ხო სამეცნიერო ფანტასტიკა როგორც ჟანრი მე 20 საუკუნის 20-30-იან წლებში უკვე ძალას იკრებს ამერიკელ წელების ხელში, მაგრამ 60-იან წლებიდან მთელი ახალი ძალით ახლდება ეს ეკრანიზაციები, კოსმოსური ოდისეა, კუბრიკის, სარტუ კლარკის ნაწარმოების და მისი სცენარის მიხედვით 1968 წელს, 1966 წელს ბრედბერის ფარენგეიტი ტრიუფოს ეკრანიზაცია, 76-79-ში გამოსული სატელევიზიო სერიალი ვარსკვლავური გეზი როდენბერგის, რომელმაც ძალიან პოპულარული გახადა ეს ჟანრი. ცოტა უფრო მოგვიანებით 1972 წელს ტარკოვსკის სოლარისი გამოდის, რომელიც 1971 წელს დაწერილი არის,
სტანისლავ ლემის 77-ში გამოდის 78-ში გამოდის ბეტმენი, ვარსკვლავური ომები, ჯორჯ ლუკასის და 79-ში რიდლი სკოტის უცხოა ეს ცნობილი ფრენჩაიზი, ხო? აი მთელი თავისი ძალით თუ რამე სამეცნიერო იდეა იყო ამ პერიოდში თითქმის თუ ყველაფერი უკვე ვიზუალიზაციურია და იმდენად ძალიან მაგარი გრაფიკა აქვს ამ ფილმებს რომ შეუძლებელია რომ გულგრი დატო მაყურებელი ხო დიდ ეკრანზე ნახვის ესეთი კური სიამოვნება ხო ეხა ვისაც იზიდავს თან ეხა რიდლი სკოტის უცხო ძალიან მოყვას ვარსკვლავური ომებისგან განსხვავებით რა და აქტიურად ვადევ ყველა ის ნახე რა არის ჩავარდნებით ისიც ესეც მაგრამ პირველი უცხო მართლა საინტერესო არის როგორც იდეურად ასევე ტექნოლოგიურად ხო დიახ რუსული სახელით უფრო თქვენ ახსენეთ რომ მე-20 საუკუნეში მთავარი საკვლევი იყო მაინც კოსმოსი რა თქმა უნდა ეს ინტერესის სფეროში რჩება, თუმცა მაინც დღეს რა ინტერესებს ყველაზე მეტად ამ ჟანრს? ამ ჟანრს კინოფანტასტიკას გულისხმობ თუ ზოგადად სამეცნიერო ფანტასტიკას უკვე კინოში? დიახ, ამ ჟანრს ის აინტერესებს ზოგადად რაც ფანტასტიკას, აი ჟანრიც კი რაღაცა ისე მეხამუშება, უფრო მგონია რომ ეს არის დიდი მიმართულება, იმიტომ უამრავ პატარა ქვეჟანრს და სუბჟანრს მოიცავს, იგივე ფენტეზი ცალკე განშტოება, რომელიც ასევე იყოფა ძალიან ბევრი მათ. ეს კინოფანტასტიკა არ უნდა გავიგოთ აი ამ მე-20 საუკუნის თანამედროვე ტექნოლოგიების ჭრილში, რა თქმა უნდა, ეს ტექნოლოგიები ამ თანამედროვე ტექნიციストური მითით არის განპირობებული, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ძველად ხო ხალხის ფანტასტიკა რა იყო, ზღაპრები, ხო, ის მარადიული იდეები, ადამიანური ოცნებები, ტელეპორტირება, ლევიტაციის უნარი და ეს ყველაფერი, ზღაპრების სახით ამის მოწოდება მე-20 საუკუნეში უკვე აღარ იყო აქტუალური, ხო, დროთა ფორმაციის შედეგად ახალი გამოწვევების წინაშე იდგა თანამედროვე ადამიანი და შესაბამისად უკვე რატო არის საც ის ფერო ღრუბელი თეთრი რა არის ქარი ამ კითხვებზე პასუხი უკვე არსებობდა რა ახალ ტექნოლოგიებს მოყვა უკვე ახალი ჟანრების და მიმართულებების დაბადება რომელიც იგივე თემებს იგივე იდეებს ამუშავებენ ოღონდ უკვე სხვა ფორმებში, სხვა მეთოდებით, ხო? და კინოში აი ეგეგრე წარმოჩინდა და ასე რომ ამ თანამ რაც გვახსენდება ეს ფილმები რა არის, ხო? რა თქმა უნდა ცოტა მოძიშის მოხდა მოგვიწევს მომავალში, როდესაც ამ ბევრ ფილმში არის ძალიან რო უცხო პლანეტელები გვებრძვიან და არიან ბოროტები და უნდა განადგურება და ეს გასართობი ასე ვთქვათ არასერიოზული კინოა, მაგრამ სამეცნიერო ფანტასტიკას აქვს ძალიან სერიოზული ფილმებიც, რომელიც ამ პრიმიტიულ იდეის ზემოთ არის. ხო რა არის ხანდახან ჩვენ მივდივართ და ჩვენ ვებრძვით. ჩვენ ხო აი იგივე ჩამოსვლა ხო როცა 2016 წლის ფილმი მაღაზი არის რომ ესე იგი როდესაც ადამიანური აღქმას ვერ აღემატება ადამიანი ხო ის შეგრძნებები რითიც რეალობას აღვიქვათ და ის რა ენაც ჩვენი არის იმის იქით ვეღარ შეუძლია და ის მამალ ეს ჩამოსვლაში ექხდება რა რომ მათ კომუნიკაციის სხვა სიტყვაში შეუძლიათ ურთიერთობა და იწყება ამის საფუძველზე უკვე აგრესიამ ადამიანების მხრიდან. დიახ, ხო, თემები არის მრავალფეროვანი. და ამუშავებს როგორც ვთქვი ამ მარადიულ იდეებს და ეს რაც იყო ბევრი რამე ფანტასტიკა, რა თქმა უნდა, დღეს აღარ აღიქმება ფანტასტიკა ეს ფაქტოლოგიურ ცოდნაზე, რა თქმა უნდა, წერის მომენტში რომ ხა აღარ მაგონდება ერთი მწერალი წესო 3D პრინტის იდეაო რა დავწერეო, როცა წერდიო, მაშინ არ არსებობდაო და როცა რომანი დავამთავრებ, უკვე გამოქონებული იყო იდეა, სწრაფად მიდის, სწრაფად უნდა წერო უფრო. დიახ, თემები ახლა არც ერთ ტექნოლოგიას ფილმი არ გაუხდია მარადიული რა. ბასტერ კიტონსა აქვს, მე მგონია, რომ კინოს განვითარება კი ტექნოლოგიებზეა დამყარებული, მაგრამ სპეცეფექტები კინოს ვერ გახდის მარადიულს. ანუ ის არ გახდება ამით უბერებელი რა. აი მაგალითად ავატარი პირველი იყო კარგი გრაფიკული მიგნება, იდეა ყველაფერი, მაგრამ ასე ვთქვათ, ამოწურა ხო თავი და მეორე ავატარი უკვე აღარ არის ისეთი ეფექტური, იმიტომ რომ იგი კოპი დაკოპირდა რა ეს იდეა გრაფიკა ახალი მიგნება, ანუ სპეცეფექტების კუთხით გარღვევა კი იწვევს ხოლმე 5-10 წლის განმავლობაში ამ მაყურებლის მიზიდვას, მაგრამ თავარი მაინც ეს ხატრული ჩანაფიქრია, დრამატურგიული საფუძველი არის, ამბავი არის და სამეცნიერო ფანტასტიკა
ფანტასტიკა აწყოს საფუძველზე მომავლის შესაძლო ვერსიებს, გადაირეპეტიციებს, რა ამითებს, გადაითამაშებს მომავლის შესაძლო საზოგადოების და წყობის და ტექნოლოგიების პირობებში, როგორი იქნება ადამიანის სულიერება. და ასე ვთქვათ, ის იკვლევს მხოლოდ არა მომავალს, არამედ სიღრმისეულ რეალობასაც, ხო ანუ ადამიანურ საფუძველსაც. და ეს აწყო და მომავალი ხშირად გადაჯაჭულია ხოლმე, ბევრი განშტოებები არის, ხო? ანუ და ბევრი განმარტებაც არსებობს, ძალიან ბევრი კვლევარი, იური ლოტმანი, უმბერტო ეკო ამას იკვლევენ, მორფოლოგია როგორ იბადება სამეცნიერო ფანტასტიკა და რა მომენტის მერე ხდება მისი აღქმა როგორც არარეალურის. და სინამდვილეში რას ემსახურება ეს ყველაფერი და ეს ძალიან საინტერესოა, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ფანტასტიკას ადამიანურ მიდგომებთან და ადამიანურ იდეებთან აქვს საქმე და ადამიანს იკვლევს, როგორც ნებისმიერი ხატრული ლიტერატურა და სახელოვნებო დარგი. და ნებისმიერი რამე, რაც ადამიანს აზრად მოუვა, რაც არ არარეალური იყოს, ის ადრე თუ გვიან განხორციელდება, იმიტომ რომ ადამიანი მაინც ისეც ვერაფერს ვერ წარმოიდგენს, რაც რეალობის საზღვრებში არ ჯდება. და აი ეს თუ არ განხორციელდება, შესაძლებელი იქნება განხორციელება, ხო? შესაძლებელი იქნება მომავალში. თუ არ განხორციელდა, არ განხორციელდა მხოლოდ იმიტომ, რომ ამის საჭიროება არ აღმოჩნდა და არა იმიტომ, რომ ტექნოლოგიურად ვერ დაუკმაყოფილეთ. მე მინდა გკითხოთ, თქვენ ახსენეთ საუბრის დასაწყისში ძალიან მნიშვნელოვანი ვანი რამ, როგორ აღიქვამს რეჟისორი პერსონაჟს და როგორ აღიქვამს მას მკითხველი. და ხშირად გვხსმენია, რომ აი ეს პერსონაჟი მე სხვანაირად დავინახე, სხვანაირად წავიკითხე და ამ ფილმში ესე არ არის, ხო? რეჟისორმა არასწორად წარმოგვიჩინა, მსახიობმა პერსონაჟი ვერ გახსნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს როცა პერსონაჟს შეეხება. მაგრამ სამეცნიერო ფანტასტიკის პირობებში განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება დროს და სივრცეს პერსონაჟთან ერთად, რასაკვირველია. თუ პერსონაჟის გახსნა ამდენად დიდ სირთულესთან არის კავშირებული და არის რიგ შემთხვევებში. მაშინ, როდესაც ამას ემატება დროის ფაქტორი, ამას ემატება სივრცის ფაქტორი, რომელიც მე სხვანაირად აღგვიქვიდა რეჟისორმა, სხვანაირად წარმოგვიჩინა. რა გვინდა ამ შემთხვევაში რეჟისორისგან? რას ვითხოვთ, რომ მეტნაკლებად ემთხოვდეს არასრულად, რასაკვირველია, მეტნაკლებად ემთხოვდეს იმ წარმოდგენებს, რაც კითხვისას მივიღეთ? ზოგადად კინოს განვითარების ადრეულ ეტაპზე ლიტერატურას და ეკრანიზაციებს ჰქონდა დიდი მნიშვნელობა, მაგრამ კინოფანტასტიკის როგორც ჟანრის ჩამოყალიბებაში ლიტერატურას ერთმნიშვნელოვნად დიდი წილი უკავია, იმიტომ რომ ლიტერატურის ეკრანიზაციების ხარჯზე მოხდა ამ ჟანრის განვითარება კინოში, იმიტომ რომ მართლა გენიალური ნაწარმოებები დაიწერა, რომელიც შემდეგ უკვე ეკრანზე გაცოცხლდა. თუმცა ეკრანიზაცია არ ნიშნავს ლიტერატურული ნაწარმოების ჩანაცვლებას კინო ნაწარმოებით. კინო არის ცალკე სახელოვნებო დარგი, მიუხედავად ის, რომ ის იყენებს ლიტერატურის, მუსიკის და სხვა სახელოვნებო დარგების გამოცდილებას, ერთმნიშვნელოვნად ის არც ერთი არ არის დამოკიდებული, ხო? ეს კინო სინთეზურია, ცალკე სპეციფიკური მოვლენა არის და კი არსებობს ლიტერატურის პრიმატით შექმნილი ფილმები, კინო მუსიკის პრიმატით, მაგრამ ერთმნიშვნელოვნად დამოკიდებული ის არ არის ხოლმე. ამიტომ ეს შედარება აი წიგნში ესესია და საერთოდ წიგნის კითხვის მომენტში, რა თქმა უნდა, საკუთარ ფილმს ქმნის კითხველი თავის წარმოსახვაში, ხო? ამ ფანტაზიის ფუნქციონირების პროცესი იზომორფული, ავტომატიზირებული არის, ხო? ხა მაგალითად ნიკოლოზ როთკიფანიძე თავსაფრიან დედაკაცში 1-2 წიანდადებით გვეუბნება როგორი იყო, მაგრამ ჩვენ ყისერად ამას წარმოვიდგენთ, ხო? ანუ ეს ძირითადი შტრიხები წელს ოსტატობაზია დამოკიდებული, ხო? უსასრულოდ ის ვერ დაიწყებს აღწერას და რაღაცა უნდა მკითხველმა წარმოიდგინოს, მაგრამ როგორც თქვი, უკვე ფილმში ჩვენ რეჟისორის წარმოდგენილს ხედავთ. ხშირად ამიტომა ხოლმე, რომ წიგნი როგორც აკითხული ფილმში ეგ მომენტი ჩნდება, რომ არ ემთხოვა ხოლმე რაღაცეები, ხო? ამიტომ ყველაზე კარგი ფილმი მაინც გონია, როდესაც გადამუშავებული აქვს რა ეს მოტივები რეჟისორს და ახალი მხატვრული ხედვა აქვს მოცემული ხოლმე, რომ ამ წიგნის სიღრმისეულ რეალობასაც ეხება და რაღაცა თავისი ძირითადი სათქმელიც აქვს ხოლმე ჩადებული. მთავარ გმირს აქვს უდიდესი მნიშვნელობა სამეცნიერო ფანტასტიკაში და ზოგადად ნებისმიერ სამეცნიერო ფანტასტიკაში მოვლენები ლაგდება ბუნების უცნობი კანონის, ფიზიკის ახალი კანონის აღმოჩენის, დროის მანქანის, სინათლის სისწრაფეზე სიჩქარე გადაადგილების მანქანის, რაღაც ესეთის გარშემო, ხო? ანუ რატო არის სამეცნიერო ფანტასტიკა, რომ რაღაცა ისეთი დაშვება უნდა იყოს სამეცნიერო ფარგლებში? ანუ ეს არის ფანტაზიის და მეცნიერების შეხვედრის წერტილი. უბრალოდ მწერალი და რეჟისორი არის არაფრთხილი მეცნიერი, ანუ ამ ჰიპოთეზის გადამოწმებას არ აკეთებს, ხო? მეცნიერი თუ ასე ვთქვათ ამოწმებს ამ ჰიპოთეზას, იგონებს კანონს, რომელიც ახსნის მოვლენას, ხო?
პირიქით მუშაობს ეს პროცესი სამეცნიერო ფანტასტიკაში და აი ეს ყველაფერი უნდა ვიზუალურად ძალიან კარგად ჩანდეს ფილმში. ძალიან კარგად უნდა ჩანდეს და ეს აი სწორედ მიგნება ეგ არის რა. ის საყვარელი ფილმები ხა მაგალითად ტარკოვსკის სოლარისი არც წიგნი არ არის პრინციპში ხო ამ ტექნოლოგიურ რაღაც იმას იქნა გულისხმევია უკვე რაღაცები არსებობს და წერალი ზოგადად გეუნება იქ უფრო რაღაცა დიდი სიღრმის კვლევა მიდის და ტექნოლოგიებზე თუ არის აქცენტირებული ანუ ხისტი სამეცნიერო ფანტასტიკას რასაც უწოდებენ ხოლმე ხო hard science fiction იქ იმ შემთხვევაში აუცილებლად უნდა ეს იყოს ვიზუალურად ძალიან კარგად გათვლილი შეიძლება კარგი სამეცნიერო ცოდნაც მოეთხოვებოდეს ხატვარსა და რეჟისორს მე მგონი ასე მგონი არ ვერ უპასუხე მეთქი ამ მომწურავად ამ კითხვას. და არა, გასაგებია, აბსოლუტურად გასაგებია, რასაც გვეუბნებით. ჩვენ როდესაც სამეცნიერო ფანტასტიკაზე ვსაუბრობთ, თქვენ განასხვავებთ, ხო? ერთი არის აშკარად მაყურებელზე გათვლილი კინო და მეორე მაყურებელზეა გათვლილი ნებისმიერი კინო, მაგრამ ფართო მოხმარების მაყურებელს მომხმარებელს კომერციულ. ხო, და როდესაც მეცნიერების სიღრმისე უცოდნაზეა საუბარი, ხო, ჩვენ ნოლანი ვახსენეთ, რომელსაც მეცნიერების მთელი გუნდი ყავს ხოლმე იმისთვის, რომ მინიმალური შეცდომაც არ გაიპაროს. მაგრამ ამის მიუხედავად რივიუერები წლების განმავლობაში მათ შორის YouTube-ზე განათავსებდნენ ვიდეოებს, სადაც სამეცნიერო შეცდომებს აღმოგვაჩენებდნენ ხოლმე. ამან ახლა სულ სხვა დონეზე გადაინაცვლა და არის ასეთ მიმართულება experts react, რაც ძალიან ბევრ გამოცემას აქვს და სერიოზული მეცნიერები დასხდებიან და თავიანთი მიმართულებით შეცდომებს სხვადასხვა ფილმიდან აღმოაჩენენ და გვიზიარებენ. ამ შემთხვევაში საინტერესო არის, როდესაც რივიუერებს ამ ტიპის ფილმებზე აქვთ გავლენა, ხო? იმაზე თუ წავალ კინოთეატრში, ვიყიდი თუ არა გამოწერას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამდენად აიძულებს ეს რეჟისორს, რომ მათ შორის, როდესაც კომერციაზე, კომერციალიზაციაზე გათვლილ ფილმს იღებს, რაც შეიძლება შეამციროს სამეცნიერო შეცდომების ალბათობა. ანუ კლაპსუსებს გულისხმობ თუ არა ძირითად სამეცნიერო შეცდომები თუ არის. პრინციპში რეჟისორის მოვალეობა არც არის ეგ, რომ ამ სამეცნიერო როგორ რა ვთქვა, ანუ ეს არ არის სასწავლო სამეცნიერო ფილმი, ხო ეს ხატრული ფილმი არის, ამიტომ არ ამგონია რომ დიდად ამოსავალი კონდეს. და ეგ რევიუები უფრო რეკლამას უკეთებს ხოლმე, მგონია, ანუ ვიღაცას მოეწონება, ვიღაცას არ მოეწონება, მაგრამ კი, იქ რაც მეტი კონკრეტიზაცია და რაც უფრო გაშლილია ეგ სამყარო, უფრო მნიშვნელოვანი არის ხოლმე, მაგრამ ეს ლაფსუსები მე მაინც გონია რომ თითქმის უმეტესად ფილმს აქვს ხოლმე, იქ ძალიან დიდი კოლექტივი მუშაობს, ხანგრძლივი გადაღებების პროცესია, ნუ არის ხოლმე ხო რაღაც დეტალები რომ უბრალოდ მაყურებელსაც შეუმჩნევია. ამას არ ვანიჭებ. ახლა მაგალითად იგივე რიდლი სკოტის თან ამ ჟანრის სახელში ფანტასტიკა ფიგურირებს. კი, რა თქმა უნდა. ასე რომ ფიქრობ, რომ აი სივრცე აქვს ნამდვილად რეჟისორსაც და მწერალსაც, რომ თავის ფანტაზიას მისცეს ასე ვთქვათ გზა. ნუ ნამდვილად. და ახლა რიდლი სკოტის უცხოს მაგალითზე თუ ვიმსჯელებთ რა, იქ მოეთხოვება ზუსტადაც ეს ზედმიწევნით ამ დეტალიზაცია. ახლა უკვე კეთდება ეს ყველაფერი კომპიუტერულ გრაფიკაზე, ადრე იყო ხმწვანე ფონზე და ადრე იყო დეკორაციებში და იქ სახეობი დეკორაციებშიც მართლა გზომდა ამ ფანტასტიკურ გარემოში რა. მაგასაც მნიშვნელობა აქვს ალბათ დამაჯერებლობა, ანუ ეს ლაფსუსი შეგამ სახეობის თამაშიც გაიპაროს რაღაც მომენტში. ხო, საინტერესოა. ძალიან ბევრი საკითხია, რომელსაც ვერ შევეხეთ თუ არ გვეყო, მაგრამ დარწმუნებული ამის ამოწურვა ერთ ბლოკში ნამდვილად. ხო, მოუბრუნდებით თვათა განმავლობაში. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ლევან გელაშვილი გახლავთ ჩვენი გადაცემის ბოლო მონაკვეთის სტუმარი, ფილოლოგიის დოქტორი და კინოს მკვლევარი.